კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. დაყადაღებული ანგარიშები და NGO-ების უცხოელი მეგობრების განცხადებები, როგორც არასამთავრობოების მაშველი რგოლი. სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით უაქციზო თამბაქოს ნაწარმის ჯგუფურად შენახვა გადაზიდვის ბრალდებით 2 ადამიანი დააკავეს. 7 არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიშები დაყადაღებულია. წიწაკის სპრეი, რესპირატორი, ნიღბები, აირწინაღები, რისთვის დაიხარჯა მესამე სექტორის ფული. ისპეთის დირექტორმა აღიარა, რომ აქციის მონაწილეების შესაბამისი ინვენტარი დახჯოვა. რა განცხადებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრში, სოფო ბერიძია ქრონიკის პირდაპირ ეთერში. მართველი პარტიის წევრებს მიაჩნიათ, რომ აუცილებელია პროკურატურამ ეს გამოძიება ბოლომდე მიიყვანოს. ქართული ოცნების წევრები მიმართავენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და ეუბნებიან, რომ ნუ ეშინიათ მათ, ვისაც რაიმე დანაშაული არ ჩაუდენიათ. თუმცა აქვე სახელმწიფო გუნდში საუბრობენ იმის შესახებ, რომ 2024 წლის მანძილზე გამართულმა აქციებმა აჩვენა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი გასცდა მათივე წესდებით განსაზღვრულ მიზნებს. რაც შეეხება ოპოზიციას, როგორც ირკვევა ოპოზიციის ბუნებრივი და მისაღებია, რომ მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციები საკუთარი ფინანსებით ყიდულობდნენ წიწაკის სპრეის, ნიღაბს, რესპირატორს და აქციისთვის საჭირო სხვადასხვა ტიპის ინვენტარს. მისაღები არის ნებისმიერი თანხების დახარჯვა, როდესაც საუბარი არის სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებზე, სიტყვის გამოხატვის თავისუფლებაზე და ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის გადარჩენაზე. რა თქმა უნდა, არის მისაღები და საჭირო კიდევაც. რა შეჭირდება სამოქალაქო ორგანიზაციას წიწაკის სპრეი? ხო, ნათელია, რომ ეს სპრეი არის გამოსაყენებლად პოლიციელის, სახელმწიფოს კონკრეტული თანამდებობის პირის მიმართ, მის წინააღმდეგ და მიზანი ამ ყველაფრის არის დესტრუქცია. როდესაც ნატროშვილი ამბობს, ჩემი კოლეგისთვის მე შევიძინე წიწაკის სპრეი, ეს გულისხმობს იმას, რომ ისიც და მისი კოლეგაც იმ პროცესებში, რომელიც იყო გარედან მართული და დაფინანსებული, მონაწილეობდნენ იმისთვის, რომ ქვეყანაში მოეწყო დესტრუქცია, აიყირავებინათ ხელისუფლება, როგორც ეს მათი სურვილები იყო და დავალებას ასრულებდნენ ამ შემთხვევაში და დაებრუნებინათ ისევ ის აგენტურა, რომელმაც 2012 წლამდე გააჩანაგა ჩვენი ქვეყანა. ისინი ყიდულობდნენ 1000-გვარ ატრიბუტიკას, ურიგებდნენ მომიტინგეებს და აკეზებდნენ, რომ ძალადობრივი აქციები განახორციელებულად ხელისუფლების წარმომადგენლებისა და შენობების წინააღმდეგაც კი თქვენ იცით, რომ ხანძარიც კი გააჩინეს საქართველოს პარლამენტში. მერიულობენ, რომ თითქოს შევიწრობა მოხდება სამოქალაქო საზოგადოების და ასე შემდეგ. ყველა კარგად აცნობიერებს, რომ განსაკუთრებული დაკვირვების ქვეშ იქნება ეს გამოძიება. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს გამოძიება და შემდგომში სასამართლო, ეს გასაჩერდება სტრასბურგის სასამართლოში როგორც წესი, ასე აკეთებენ ხოლმე. და დარწმუნებული ვარ, რომ მტკიცებულებების ისეთი მაღალი ხარისხი იქნება იმ შემთხვევაში თუ ვინმეს ბრალს საუყენებენ, რომ არანაირი პერსპექტივა არც ჩვენ სასამართლოში და არც სტრასბურგის სასამართლოში ბრალდებულებს არ ექნებათ. ასე რომ ნუ ნერვიულობენ, ვისაც დანაშაული არ ჩაუდენია, მას ბრალს არ წაუყენებენ. სახელმწიფოს წინააღმდეგ საბოტაჟის საქმის ფარგლებში სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, შედეგად დაყადაღებულია 7 ქართული არასამთავრობო ორგანიზაციის საბანკო ანგარიშები. პროკურატურა საუბრობს იმის შესახებ, რომ 2024 წელს გამართული აქციების განმავლობაში ეს არასამთავრობო ორგანიზაციები გასცდნენ საკუთარი წესდებით გაწერილ მიზნებს და საკუთარი ფინანსები მართლ საწინააღმდეგოდ დახარჯეს. ქრონიკა მოიპოვა ექსკლუზიურად რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის შესყიდვების დოკუმენტი. ამ დოკუმენტებიდან კარგად ჩანს, რომ ფაქტობრივად ერთი და იგივე პერიოდში არასამთავრობო ორგანიზაციები ყიდულობდნენ ისეთ ინვენტარს, რომელიც ძირითადად გამოიყენება საპროტესტო აქციების დროს, ისეთებს, როგორიც არის წიწაკის სპრეი, ნიღბები, რესპირატორები, წყალგაუმტარი ქურთუკები, დამცავი სათვალეები და სხვა ტიპის ინვენტარი. მადლობა, ქრონიკის პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშების დაყადაღების საკითხს ეხმიანებიან ეგრეთ წოდებული მდიდარი NGO-ების უცხოელი მეგობრები, მათთვის მესამე სექტორის ქმედებები ქვეყნის დემოკრატიის შენარჩუნების მცდელობაა. საპროტესტო აქციებზე დაკავებული მოქალაქეებისთვის კანონიერი დახმარების გაწევა დანაშაული არ არის, ისევე როგორც ეს არ არის საბოტაჟის სახელმწიფოს წინააღმდეგ. დაუყოვნებლივ საჭიროა მეგობარი აქტი.
თბილისის საქალაქო სასამართლომ გაყინა 7 არასამთავრობო ორგანიზაციის საბანკო ანგარიშები ფიქტიური საბოტაჟის საქმის ფარგლებში. იმის გამო, რომ ისინი მომიტინგეებს ელემენტარული დამცავის საშუალებებით ამარაგებდნენ. ევროპარლამენტმა განსაზღვრა, როგორ უნდა უპასუხოს ევროკავშირმა. და პროკურატურა დგავს სამართლებრივად ძალიან სწორ ნაბიჯებს ამ საბოტაჟის გამოსაძიებლად, არისვენებენ ის პირები, ის ძალები, რომლებიც გარედან იძლევიან დესტრუქციებს და დირიჟორობდნენ ამ მოვლენებს და ცდილობენ გაამართლონ არასამთავრობო ორგანიზაციის ეს დესტრუქციული ქმედებები, სახელმწიფო იქნება შეუვალი. ჩვენი ქვეყანა, მისი ხელისუფლება იქნება შეუვალი ყველა იმ გამოვლენების მიმართ, რომელიც კონსტიტუციის მიღმა შეეცდება ხელისუფლების წინააღმდეგ ქმედებას, ხალხის დეზინფორმირებას, ხალხთან და საზოგადოებასთან მიმართებით ძალადობრივ და ძალმომრეობრივ ქმედებას. რა თქმა უნდა, კანონის სრული დაცვა და კანონის ფარგლებში იქნება მიღებული გადაწყვეტილებები. USAID-ის ყოფილი ხელმძღვანელის აღიარებას, რომ $10 მილიონი უკრაინასა და მოლდოვაში გარეძალების პოლიტიკური ინტერესების გატარებას მოხმარდა ქართულ ოცნებაში ეხმიანებიან, სადაც ამბობენ, რომ სამანტა ბაუერის განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს გარეძალების მხრიდან საქართველოს შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევის მცდელობასა და თვალსაჩინოს ხდის მათ მიზნებს. ის რაც პაუერმა აღიარა არის მდგომარეობს შემდეგში, რომ წლების განმავლობაში მილიონობით $, უდიდესი ფინანსური რესურსი იხარჯებოდა USAID-ის მიერ სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის უკრაინასა და მოლდოვაში, იმისთვის, რომ სასურველ მთავრობებს დახმარებოდნენ და არასასურველი ხელისუფლებები მოეწლებინათ, ანუ დემოკრატიის საწინააღმდეგო პროცესებისად. ქართული ოცნების ხელისუფლება ზუსტად ის ხელისუფლება, რომელიც დონალდ ტრამპის მიერ განცხადებულ პოლიტიკას, ასე ვთქვათ, ესატყვისება უკვე ძალიან დიდი ხანია და აცხადებს პირდაპირ, ეს თანხები და ეს სახსრები USAID-დან სწორედ დემოკრატიის საწინააღმდეგო რევოლუციების, ქაოსის მოსაწყობად გამოიყენებოდა. და დუმილი შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მხრიდან და ღიად მხარის არ დაჭერა ქართული სახელმწიფოს, ქართული ოცნების ხელისუფლებისადმი, ბუნებრივია, ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს და გარკვეულ, ასე ვთქვათ, მოსაზრებასაც ბადებს ამ მიმართულებით, რაც რა თქმა უნდა არ არის კარგი. USAID-ს რა თქმა უნდა საკუთარი პოლიტიკური მიზნები ვერ ექნებოდა. ის იყო ინსტრუმენტი Deep State-ის ხელში. USAID ყველაზე მინიმუმ რომ ავიღოთ, გახსოვთ ხო, მის სემინარები, რომლებიც სტარდებოდა და სუსმაც გადაიღო საფარქვეშ, ვითომ რაღაცა სხვა პროცესებისთვის იყო და სინამდვილეში რევოლუციური პროცესების მართვის სწავლება იყო ჩატარებული საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ამერიკის დღევანდელი ხელისუფლება აღიარებს, რომ ეს ორგანიზაციები ამ თანხებს ხარჯავდნენ არაკანონიერად ხელისუფლებების დასამხობად უცხო ქვეყნებში. არა მხოლოდ უცხო ქვეყნებში, ამერიკაშიც კი ამასაც აღიარებენ. საქართველოს რატომღაც ჩუმად არიან. ჩვენ ამ კითხვებს ვსვავთ და ჩვენ ამ კითხვებს დავსვავთ. დეზინფორმაციისა და ბულინგის კამპანია თია წულუკიანის მისამართით ამჯერად რადიკალებმა სოციალური ქსელი პარლამენტის ვიცე-სპიკერზე ბინძური კამპანიის წარმოებისთვის გამოიყენეს, რომელიც მის პირად ცხოვრებას ეხება. დეზინფორმაციის გამავრცელებლებთან ქრონიკამ დაკავშირებას სცადა ჩვენს არს მხოლოდ ირინა სარიშულმა უპასუხა და განაცხადა, რომ ბოდიშის მოხდას არ აპირებს. მის მიმართ აგორებულ კამპანიას თია წულუკიანის სოციალურ ქსელში ეხმიანება და აღნიშნავს, რომ ყველას, ვინც მის მიმართ სიბინძურეს ავრცელებს, სასამართლოში შეხვდება. მე არავითარ ბოდიშის მოხდას არ ვაპირებ ნახვამდის. ყველა ის პირი, ვინც მეორე დღეა სიბინძურეს ავრცელებთ, მეორე ქმარი შეირთო და არღვევთ ათობით ადამიანის პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის უფლებას. სასამართლოში შევხვდებით. ქავტონთია სამით არაფერი დააკვირდება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით საზოგადოებამ, რატო ხდება აი ამ ნაცხროვიდან ესეთი მიმართულება ქავტონთიას მიმართ, იმიტომ რომ თეა არის ის ადამიანი, რომელიც ხელმძღვანელობდა დროებით საგამოძიებო კომისიას, რომელმაც გამოავლინა და საზოგადოებისთვის ხელისგულზე დადო ის დანაშაულები, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ წლების განმავლობაში ჩაიდინა. თეა მუდამ იცავდა საქართველოს ქართველი ხალხის და ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებს და ამიტომაც ბუნებრივია, რომ ამ მოცემულობაში ის გახდა სამიზნე აი ამ უხამსობით გაჯერებული დეზინფორმაციისა, თუმცა დარწმუნებული ვარ, თეა წულუკიანი აბსოლუტურად ყველას სამართლებრივად და სამართლიანად მოსთხოვს პასუხს.
სამსახურეობრივი უფლებამოსილების სპორტად გამოყენებით უაქციზო თამბაქოს ნაწარმის ჯგუფურად შენახვა გადაზიდვის ბრალდებით 2 ადამიანი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით სასაზღვრო პოლიციის სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის უმცროსმა ინსპექტორმა სამსახურეობრივი მდგომარეობის სპორტად გამოყენებით მასთან დანაშაულებრივ კავშირში მყოფ მოქალაქესთან ერთად საქართველოს ტერიტორიაზე სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტის გვერდის ავლით უკანონოდ გადმოიტანა 1200 კოლოფი უაქციზო თამბაქოს ნაწარმი, რომლის ნაწილი შემდგომი რეალიზაციის მიზნით შეინახეს სასაზღვრო გამშვები პუნქტის მიმდებარედ, მათ სარგებლობაში არსებულ კომერციულ ფარჩში, რაც შხრეკების შედეგად ნივთმტკიცებად იქნა ამოღებული. დანაშაული 6 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადმოკვეთის ფაქტზე უცხო ქვეყნის 3 მოქალაქე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ 2 ბრალდებულმა სასაზღვრო საკონტროლო გამტარი პუნქტის გვერდის ავლით თურქეთის რესპუბლიკიდან საქართველოს მიმართულებით უკანონოდ გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, ხოლო მესამე ბრალდებულმა სატვირთო ავტომანქანაში დამალვის გზით უკანონოდ გადმოკვეთა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი და შემოვიდა საქართველოში. დანაშაული 5 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მართლმადიდებელი სამყარო ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს აღნიშნავს, რასთან დაკავშირებითაც ყველა ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღევლინება. მეუფეშიო წირვას სიონის საკათედრო ტაძარში აღავლეს. დღესასწაულს წინ მარიამობის ორკვირიანი მარხვა უძღოდა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაულებს შორის ყველაზე გამორჩეული ადგილი, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს უკავია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინებას. მისი უწმინდესობა ყოველთვის ჩვენს ქვეყანას ავედრებს, განსაკუთრებით დედა ღვთისმშობელს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ სიონის უძველეს საპატრიარქო ტაძარი, რომელიც არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელზე აგებული, აქ აღევლინება დღესასწაულთან დაკავშირებული საზეიმო ღვთისმსახურება, რომელსაც პატრიარქის მოსაყდრე მეუფეშიო აღავლენს. ღვთისმშობლის დაბადების და ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული ერთნაირად გამორჩეულია საქართველოში. დღეს 28 აგვისტოა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული და ამ უძველესი ტაძრიდან, სიონის საკათედრო ტაძრიდან, რომელიც ღვთისმშობლის მიძინების სახელზე აგებული, მინდა მიულოცოს სრულიად საქართველოს ეს დღესასწაული. ღვთისმშობლის მფარველობა არ მოკლევოდეს ჩვენ ქვეყანას. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე ზუგდიდის მერობის კანდიდატ დატო კოდუასთან და სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად მარიამბების დღესასწაულო წირვას კორცხელის ღვთისმშობლის სახელობის მე-17 საუკუნის ტაძარში დაესწრო. ხელისუფლების წარმომადგენლებმა მრევლს მარიამობის დღესასწაული მიულოცეს. მარიამობის დღესასწაული განსაკუთრებული მნიშვნელობის დღე არის ჩვენი საზოგადოებისთვის, ქართველებისთვის. მე მინდა მიულოცო ჩვენ საზოგადოებას, განსაკუთრებით ჩვენს დროებით დევნილ მოსახლეობას, ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას. ჩვენ ერთად უნდა გავაძლიეროთ რწმენა და ღვთისმშობლის მადლით საქართველო იქნება ერთიანი. ზუგდიდის მუნიციპალიტეტიდან ღვთისმშობლის ხელთუქმნელი კვართის მასპინძელი და მცველი ქალაქიდან სრულიად საქართველოს ვუოცავ მარიამობის წყინვალ დღესასწაულს, უსურვებ ბედნიერებას, მშვიდობას და წარმატებულ ცხოვრებას. ყველა მართლმადიდებლისთვის დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ღვთისმშობლის მიძინება, მინდა ყველას მოგილოცოთ, ღვთისმშობელმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგიბრწყინოთ ის გზა, რაც ცხოვრების გზაზე არის სავალი. ლილო ორხევის დასახლებაში თბილსერვის ჯგუფის გეგმური დასუფთავების სამუშაოები ჩატარდა. არეალში სამშენებლობას და საყოფაცხოვრებო ნარჩენებით. გარემოს დაბინძურება ყოველდღიური გაწმენდითი სამუშაოების მიუხედავად მაინც აღინიშნება, როგორც ითქვა თბილსერვის ჯგუფის თანამშრომლობის ყოველდღიური საქმიანობა სისუფთავის დაცვით უკეთესი საცხოვრებელი გარემოს შექმნას ემსახურება. პერმანენტულად ხორციელდება ასეთი ღონისძიებები, რაზედაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თბილსერვის ჯგუფს, რომ ისინი ზრუნავენ ჩვენი ქალაქის სისუფთავეზე და მინდა აღვნიშნო, რომ თბილისი არის ერთ-ერთი ყველაზე სუფთა და მოწესრიგებული ქალაქი ამ მხრივ და ასევე მინდა მივმართო მოსახლეობას, რომელიც ცხოვრობს ჩვენს დედაქალაქში და ვთხოვო მათ, რომ მაქსიმალურად მოუფრთხილდეთ საკუთარ ქალაქს, ნუ გადავყრით ნარჩენებს ბუნებაში, ნუ დავაბინძურებთ ბუნებას. დღეს ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუსში, ზექრონიკა პირდაპირ ეთერში 2-ზე დაბრუნდება. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.